გურჯაანის მუნიციპალიტეტის 2026 წლის ბიუჯეტი 40 774 000 ლარია. მერის გიორგი მაჭავარიანის ინფორმაციით, ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის 5 250 000 ლარი, განათლებისა და სკოლამდელი აღზრდის მიმართულებით 6 930 000, სპორტის, კულტურისა და ახალგაზრდულის პროექტებისთვის 7 871 000, ხოლო სოციალური დახმარების პროგრამებისთვის 3 410 000 ლარი გამოიყო. გურჯაანის მუნიციპალიტეტის 2026 წლის დამტკიცებული ბიუჯეტი შეადგენს 40 773 600 ლარს. წელსაც გასული წლის მსგავსად ჩვენი პრიორიტეტები მიმართულებებია ინფრასტრუქტურა, განათლება, კულტურა, სოციალური დაცვა. ყველა მიმართულებაზე გაზრდილია ბიუჯეტით განსაზღვრული თანხები ყველა პროექტი, რომელსაც ვახორციელებთ, მორგებულია გურჯაანის მუნიციპალიტეტის კეთილდღეობაზე, გათვალისწინებულია ჩვენი მოქალაქეების ინტერესები.